ყოველდღიურად საქართველოში ათეულობით ათასი მგზავრის სარგებლობს საქალაქთაშორისო მიკროავტობუსებით, თუმცა თითქმის არ არსებობს არანაირი სახელმწიფო სტანდარტი, რომელიც განაპირობებს უსაფრთხო და კომფორტულ მგზავრობას. მუდამ ვაწყდებით ისეთ პრობლემებს, როგორებიცაა მიკროავტობუსების ტექნიკური გაუმართაობა, სიჩქარის გადაჭარბება, სახიფათო მანევრირება, ეგზემ დგომი მგზავრები და დამატებითი სკამები, მძღოლის მიერ თავდახოს მოწევა და მობილურზე საუბარი. შედეგად მგზავრების სიცოცხლე საფრთხეშია. დროა სახელმწიფომ აიღოს პასუხისმგებლობა უსაფრთხო მგზავრობაზე. უსაფრთხო მგზავრობა თითოეულ ადამიანის უფლება. წარმოგიდგენთ გადაცემის მომდევნო სტუმრებს. შემოგვერთნენ ფონდის პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის დირექტორი ირაკლი ზორია და გაეროს ექსპერტი ტრანსპორტირებისა და საგზაო უსაფრთხოების საკითხებში გელა ყაშილავა. ჩვენ ვსაუბრობთ დღეს ქალაქში არსებული გამონაბოლქვისა და ტექდათვალიერების პრობლემების შესახებ. ირაკლი, თქვენით დავიწყებ. რა მდგომარეობა ამ კუთხით? როგორც ვიცი, პროექტია შემუშავებული, რომელზეც უნდა დეტალებზე ვისაუბროთ. პირველ რიგში მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ჩვენი ორგანიზაცია უკვე რამდენიმე თვე ახორციელებს პროექტს. ეს არის პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების მონიტორინგის, ანუ სამოქალაქო ჩართულობის პლატფორმა გავაკეთეთ, ეგრეთ წოდებული ვებგვერდი, სადაც დავიტანეთ ყველა ინსპექტირების ცენტრი და მოქალაქეებს შეუძლიათ გამოაგზავნონ პირდაპირ ონლაინ თუ რა ხარვეზებს აწყდებიან, რა პრობლემები არსებობს ინსპექტირების პროცესში და ჩართულობა როგორია? ჩართულობა ახლა პლატფორმა ახალია ამ ეტაპზე და ჩართულობა არის, თუმცა ველოდებით კიდე გაიზარდოს ჩართულობა, ვინაიდან პანდემიის პერიოდი იყო, მოიხსენება და ეს ინსპექტირების ცენტრებიც ფაქტურად არ ფუნქციონირებდნენ, ამიტომ ჩართულობის გაგზას მომავალ თვეებში ველოდებით. პლატფორმის გარდა, რა თქმა უნდა, არის სპეციალური გვერდები, სადაც სიახლეები იდება ინსპექტირების ზოგადად მიმდინარეობის შესახებ, ასევე სხვადასხვა კვლევები. და მინდა ასევე კვლევა შევეხოთ, ჩვენ ჩავატარეთ რამდენიმე თვის უკან კვლევა, ეს შეეხებოდა ინსპექტორების პროცესის მიმდინარეობას და ჰაერის ხარისხის დაბინძურების მიმართულებას, რაც ტრანსპორტის სექტორიდან არის გამოწვეული და 80% თბილისის მოსახლეობის ფიქრობს, რომ ეს არის ტრანსპორტის სექტორიდან გამოწვეული, ხოლო თვითონ რეფორმის მიმდინარეობას და 64% აფასებს დადებითად, თუმცა 61% ფიქრობს, რომ რეფორმა არაწარმატებულია ამ ეტაპზე. რაც შეეხება თვითონ აღსრულების პროცესს, ვიცით, რომ ბოლო დროს დაახლოებით 30%-ით არის შემცირებული აღსრულება და შესაბამისად 30%-ით არის თვითონ მიმართვიანობაც ინსპექტორების ცენტრებში ავტომობილების, ესე რომ ვთქვათ, შემცირებული, ამიტომ თვითონ ავტომობილების რაოდენობიდან გამომდინარე უკვე ცენტრებიც ფაქტიურად ვერ ფუნქციონირებენ, როგორც გათვლილი ჰქონდათ მათ თავიან დროზე და 21% ფიქრობს ამ ადამიანების, რომ ეს აღსრულების პრობლემა და პროცესი არის მთლიანად შეჩერებული. ამიტომ ჩვენი მონაცემებით, ასევე ჩვენი დაკვირვებით, ვცდილობთ როგორც ჩვენი ორგანიზაცია, ასევე სხვა სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები მუდმივ პროცესში მონიტორინგი გაუწიოთ ამ მიმართულებას და გარკვეული რეკომენდაციები შევიმუშავოთ და მივაწოდოთ შესაბამის რელევანტურ უწყებებს. აი, საინტერესო ასევე, ვიდრე ბატონ გელასთან გადავიდოდე კითხვით, თუ გაქვთ ინფორმაცია, აი, სადაზღვაო კომპანიები თუ ავალდებულებენ მაგალითად მძღოლებს, რომ ვიდრე მანქანას დაზღვევენ, გავლილი ქონდეთ ტექდათვალიერება? მოგეხსენება ჩვენთან, როგორც ვიცით, ანუ არ არის ავალდებულო, ანუ მთლიანად დაზღვევა, ავალდებულება არ გააჩნია მძღოლებს, თუმცა რა თქმა უნდა, სადაზღვევებს მოითხოვენ, თუმცა ზუსტად არ მაქვს ინფორმაცია, თუ ყველა სადაზღვევი ითხოვს თუ არა ამას. რაც შეეხება დიდ კომპანიებს, სადაც დაყენებული არის ტრანსპორტის საკითხები, ესე რომ ვთქვათ, კარგად, შესაბამისად ისინი ითხოვენ, მაგალითად შეიძლება ტაქსის კომპანიებზე იყოს აქცენტი გაკეთებული და ასე შემდეგ. დიდი მადლობა. ბატონ გელა, რას ფიქრობთ თქვენ ამ აღნიშნულ პრობლემაზე? აი, როგორ ფიქრობთ, როდესაც წლების წინ დაიწყო ამ თემაზე საუბარი, უკვე რომ გაუსაძლისია ამ ქალაქში ცხოვრება და სხვადასხვა ორგანიზაციებმა დაიწყეს ამ პრობლემის მოგვარება, იგივე ფონდმა პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის, რამდენად შეცვლილია მდგომარეობა? იგივე ცნობიერების ამაღლების მიზნით ადამიანები რამდენად მიდიან თვითონ, რამდენად იკვლევენ საკუთარ მანქანას იმისთვის, რომ მერე ჯანმრთელად ისუნთქონ? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ რაც პანდემიამ დაგვანახა, რომ ფაქტიურად იმ პერიოდში, როცა ავტომანქანებით გადაადგილება შეზღუდული იყო, 20 წლით უკან დაუბრუნდით, ესე იგი ჰაერი გასუფთავდა, სადავინახეთ და ფაქტია, რომ უკვე დადასტურდა. ადრე იყო საუბარი, ხომ, აი ავტომანქანები არიან მთავარი დამამბინძურებელი, ზოგიერთ ეჩუშე ქონდა რაღაც სხვა რაღაცებზე იყო საუბარი მშენებლობაზე, მაგრამ ცალსახად მინდა ახაზე გაუსვა, რომ
აი პანდემია აპრილში, მაისში, მარტში, ყველაზე სუფთა იყო ქალაქით, სადაც და ყველაფერი ესე იყო. ყველაფერი ჩანდა. ყველაფერი ჩანდა და მთელ მსოფლიოში ესე იყო და ყველამ დაინახა თალასახად რომ ერთ-ერთი წინა პირობა რომ ქალაქში საცხოვრისად კარგი იყოს, გარემო იყოს ყველასთვის, რა ქვია, მართლა ხელმისაწვდომი და ისეთი რომ უბრალოდ არ მოვიტამლოთ, ამნიშნულოვანია ეს რეფორმა რო გატარდეს და ეს არ არის რაღაც რეფორმა რომელიც მარტო იმისთვის კი არ უნდა იყოს, რომ ქაღალდზე იყოს და ამიტომ ამ მიმართულებით რა პრობლემებიც არს ეს სისტემა ხა წელიწადში ვერ შეიქმნებოდა, ბუნებრივია, მაგრამ აი ეს პროცესი რო დაიწყო 3 წლის წინ, ხო? როცა დაიწყო ეხა უკვე 2000 მომავალი წლიდან უკვე სავალდებულოა კატალიზატორები, ხო? აა ყველა ავტომანქანაში და ავიცით რომ ამ მიმართულებით ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს, იმიტომ რომ აა ძღოლებს თვითონ არ შეუძლიათ შეძენა, სახელმწიფო პროგრამაც არ არსებობს ისეთი რომ დაახლა პირდაპირ მოთხოვო, ხო? ამ პანდემიის პირობებში ვიცით რა ვითარებაცა, ხო? ჯერის რომ მოთხოვოთ, რომ საერთოდ არ მოიღონ და არ გაყიდონ. ხო, აი ეს გეთანხმებით, ამას გეთანხმებით, ამ მიმართულებით საკანონმდებლო ცვლილებებიცაა, რომ ეს გაყიდვა იგივე შემოყვანის დროს, ხო? კონტროლი, რასაც ქვია, უნდა გამკაცრდეს და ჩვენთან ამ მიმართულებით თქვენ შეკითხვას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, გაიზარდა, რა ქვია, იმის აღქმა, რომ ეს საჭიროა. თუმცა ადამიანების დიდი ნაწილი ფიქრობს, რომ თუ ეს არ იქნება ისეთი რეფორმა, რომელიც მართლა მოიცავს როგორც არა მარტო ავტომანქანის, არამედ საწვავის ხარისხის გაუმჯობესებასაც, ხო? მაშინ ის ვერ იმუშავებს, ხო? თუ ეს არ იქნება ისეთი რეფორმა, როცა ტექნიკური ცენტრების ერთ ნაწილში მიხვალ ვერ გაივლი და მეორეში მიხვალ და გაივლი და ესეთი იქნება, მაშინ აზრი არ აქვს, ხო? ბევრი პრობლემებია აქ, მაგალითად, მაგალითები მინდა მოვიყვანო. დღეს არსებობს ეს ცენტრების არგებლობა 5 სხვადასხვა პროგრამით. ესე იგი გამოდის რომ თქვენ თუ დღეს შემთან მოხვედით ცენტრში, ერთ საათში შეგიძლიათ სხვა ცენტრში მიხვიდეთ. ესე იგი მონაცემთა ერთიანი ბაზა უნდა შექმნას სახელმწიფო ამისთვის. საკანონმდებლო მუშაობა დაწყებულია, მაგრამ ეს ხარა უნდა შეიქმნას, იმიტომ რომ მაშინ აზრი ეკარგება. მაგალითისთვის მეორე რაც არის დაუშვათ 50 ლარსი ხთი თუ არა გაქვს გავლილი. და შეგიძლია ერთით ყოველი ერთითვის თავზე გადაიხადო. ფაქტიურად ეს სისტემაც გამოდის, რაც გვიჩვენებს, რომ მე შემიძლია ვიარო, ესე იგი გავუმართავ. ხმარება იმაში რომ არ გავიაროთ. ხო, და ეს ისინი რაც არის, რა ქვია, ნაკლოვანებები ამ კანონში, უნდა გამოსორდეს სასწრაფოდ, ან თუ გვინდა რომ ეს სისტემა გაიმართოს. მე ყველაზე მთავარი პრობლემა რაც არის ტექნიკური და ზოგადად ავტომანქანის გამართულობა მარტო ცენტრში კი არ არის. ქუჩაშიც მნიშვნელოვანია, როცა გადაადგილდება და ყველა ქვეყანაში არსებობს სპეციალური სამსახური, რომელიც გავლილ ავტომანქანაზე წაყენს დაკვირვებას ქუჩაში, ხო? და მობილური ჯგუფები უკვე არსებობს ჩვენთან იმის შესაძლებლობა, რომ და ზოგადად ტექნოლოგია იძლევა, რომ ქუჩაში შემოწმებაც მოხდეთ ავტომანქანების პერიოდულად გამეკეთ. დაუშვათ მე თუ მაქვს გავლილი, ხო? და ხა თუ მიდის ავტომანქანა და ხედავს სპეციალური სამსახური მობილური ტრანსპორტის სამსახური ქვია ესეთი, რომელსაც ევალება ეს, რომ ავტომანქანის უსაფრთხოება, როგორც გარემოს კუთხით, ისე უსაფრთხოების კუთხით შეამოწმოს, რომ ხედავს, რომ რაღაც ბოლავს, რაღაც გაუმართავი აქვს, რომ ეს არ უნდა იყოს საპატრიო პოლიცია, ამოწმებს იგივე და მის ყველა დოკუმენტაციას. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ავიცილებ თავიდან იმას, რომ ნაწილი მიდის ცენტრში, აა რაღაც ნაწილებს ყიდულობს თუ ქირაობს თუ რაღაცა, მე რაღაც ის მაგინაციების საშუალებით გადით. ეს ყველა ისინი უნდა დაახუროთ, რა ქვია. პირველ რიგში რაც შეეხება იმას, რომ არ შეიძლება ხა მუდმივად ყოველთვის ბოლოს 50 ლარი იყადო და არ გაიარო, ეს უნდა დაიხუროს რაღაც პერიოდის მერე, უნდა აეგზალოს. ერთიანი ბაზა უნდა არსებობდეს და უნდა იყოს ყველა ცენტრი უნდა იყოს ჩაღენებული ერთ პირობებში, იმიტომ რომ არის ცენტრების ნაწილი, არ ვიცი, ალბათ კორუფციასაც აქვს ადგილი, პირდაპირ უნდა ითქვას, რომ თვალს ხუჭავს, როცა ერთი მეორე ნაწილი იცავს, ხო? და აი ჩვენს საუბრის პარალელურად გადის თან კადრები, როგორი მუქი საშნელი ფერის გამონაბოლქვით დადიან ქალაქში მანქანები, მაგრამ სამწუხაროდ პატრული ყოველთვის კერმე არ შემიჩნევია. ეს არის პრობლემა. ხო, აი პატრული არ უნდა იყოს ამაზე პასუხისგებელი. მოკლედ ეს უნდა ვთქვა, რომ ახალი სამსახური უნდა შეიქმნას, რომელიც ამას გაუწევს მონიტორინგი. მობილური სამსახური, არა სამსახური ხაც დიდზე,
ყველა ქვეყანაში ამას თავისი პატრული იცით რომ იმდენი რა ისა აქვს ოფია ფუნქციები ხო ყველა ფერზე პატრულია და პირდაპირ უნდა ვთქვათ რომ დღეს პატრულის ფუნქციები ზოგჯერ საგზაო მოძრაობის წესების იმაზეც არ გმარა რა ქვეყანა ხორციელებაზე იმიტომ ყველა ფერზე პატრულის გამოძახება ხდება იცით ეს არ ქაკმო წარმატებული რეფორმა იყო მაგრამ ისე გახდა რომ წარმატებული იყო ყველა ფერზე გავცელდა ეს ეს ჩვენი პრობლემაა ეს პირდაპირ უნდა ითქვას პოლიტიკოსები ამას არ აღწევენ ყურადღებას მაგრამ არ შეიძლება დაუშვათ ერთმა ადამიანმა 10 ადამიანის ამსახურის ის გააკეთოს ხო მულტიფუნქციური და ამიტომ თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენების მეშვეობით ხო ბევრი ევროპის ყველგან ქვეყანაშია ესე რომ ავტომანქანის გამართულობაზე ხომ და ზოგადად ის რა ქვია გარემოზე ზემოქმედებაზე უკვე რაღაც თანამედროვე ტექნოლოგიების სპეციალური მობილური ჯგუფები ახდენენ პერიოდულად იწერება კანონში რომ შეუძლიათ შემოწება ყოველთვის პერიოდულად რომ დავაკვირდები ანუ აქვს რაღაც ის რომ რამდენად ისა ეს სისტემა იმიტომ თუ არ არსებობს ეს საპირწონე მაშინ 50 ლარის პირობებში აი იმ გზებზე არ შემოწმების პირობებში ეს სისტემა ვერ განვითარდება და გაიჭედება და მე კიდე უფრო დიდი კორუფციული გახდება და არაეფექტური და ესე იგი მოქალაქეები თავისთავად იყვნენ არა აქვს აზრიო და ისევ დაბრუნდებით საათ 20 წლის წინ როცა გავუკვდა იცით პერიოდი რაცა გაუქმება კი არ იყო მისი რეფორმირება იყო საჭირო და რეფორმირების დროს მომყავს უამრავი მაგალითი სხვა სფერო და მაგალითად პასპორტის გაცემა ხო რო იყო კორუმპირება ხო შეიცვალა არა დღეს ხო მიდიხარ ესეთივე რეფორმა ჭირდება ამას ჩვენთან პოლიტიკოსების ნაწილები ფიქრობენ ეს უნდა გაუქმდეს არ არსებობს ოპლიოში ქვეყანა სადაც ავტომანქანის უსაფრთხოება არის ერთ-ერთი პირველი ზოგადად უსაფრთხოების და გარემოს კუთხით და ეს ჩვენ ის კი არ უნდა უკნათ რომ გაუქმება კარგი გამოსავალი არ არის ჩვენ გვჭირდება რეფორმა და საინტერესო ამ რეფორმაზე და ამ ხარვეზებზე თუ მუშაობთ უშუალოდ აი ის იმ ხარვეზებზე რაც ახლა მაგალითად ჩვენთან საუბარში გამოიკვეთა სახელმწიფომდე თუ მიგაქვთ ეს ხარვეზები რომ აი ეს კონკრეტულად ეს გამოსასწორებელი ერთ ამას გავიხსენებდი ვთქვათ ბოლო პერიოდში ჩვენ მომამზადეთ ესეთ დოკუმენტი აღსრულების პრობლემები პერიოდული ინსპექტორების პროცესში რომელიც საქართველოს პარლამენტში წარვადგენდით რა თქმა უნდა მოკლევის ფარგლებში და ეს დოკუმენტი ეხებოდა აღსრულების პროცესში არსებულ ხარვეზებს მაგალითად ის რომ ზოგან ეს ჭკვიანი კამერები ვერ ფუნქციონირებს ისე როგორც უნდა საჭირო იყოს ვთქვათ პატრულის მიერ აღდგება და როცა აღმოჩენის შემთხვევაში როცა არ აქვს ავტომობილის გავლილი ეს ინსპექტირება დაჯარიმება და კიდე უფრო მეტი დიდი პრობლემა არის ის რომ საქართველოს მთლიანი ტერიტორია 50% იფარება მარტო საპატრულო პოლიციის მიერ დანარჩენ 50% არის კრიმინალური პოლიციის მიერ რეგულირებული ეს პრობლემა შესაბამისად როგორ განახორციელებს შესაბამისად მიმაღალმთიან რეგიონებში სადაც არც პატრულია არც ვიდეო კამერები არის რჩება მხოლოდ და მხოლოდ კრიმინალური პოლიცია რომელსაც უამრავი საქმე აქვს როგორც ბატონმა გელამისაუბრა ამიტომ სწორი აქცენტია გაკეთებული რა თქმა უნდა წარმოუდგენელია და ამიტომ სწორი აქცენტი არის რაღაც დამატებითი მობილური ჯგუფების შექმნას იყო დაანონსებული მაგალითად თქვათ გარემოს დაცვის სამინისტროს მიერ რომ ესეთი ჯგუფები იქნებოდა თუმცა დღესდღეობით ასეთი ჯგუფები არ არსებობენ და ხშირად ხედავთ ქალაქებში ისევ ავტომობილები გადაადგილდებიან ამ შავი კვამლით ეგრეთ წოდებული გამონაბლოქვით და რაც შეეხება აღსრულების პრობლემაში კიდევ არის ერთი საკითხი როგორც წეღან ვისაუბრეთ 50 ლარიანი ჯარიმა ჩვენ გვაქვს ერთვიანი მარჟა ანუ ერთი თვე შეგვიძლია ვიაროთ და შემდგომ ისევ გადავიხადოთ ფაქტიურად ეს ავტომობილები გავმართავ რომლებიც დადიან განვადებით ყავს ეგრეთ წოდებულად წლის განმავლობაში თუ 600 ლარს გადავიხდი და შეიძლება გამონტებაში დება ავტომობილი ვთქვათ 500 ლარი შეიძლება აღარ გავაკეთო ეს ავტომობილი და უბრალოდ ვიხადო 50 ლარი რაც ზუსტად გამომწვევი არის იმ ორი მიზეზის რასაც ავტოსაგზავო შემთხვევებია და მეორე მიზეზი რაც არის ჰაერის და გარემოს დაბინძურება აი ზუსტად ამ აღსრულების პრობლემამდე მივდივარ და თუ აღსრულება იქნება რეფორმის უფრო სიღრმისეულად გაანალიზება და უფრო კარგი აქტივობის დაგეგმა, მათ შორის ცნობიერების სამაღლება არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ბევრს გონია ძღოლს რომ თუ ინსპექტირებას გაიელვის თუნდაც იმ ნათხოვარი ნაწილებით უკვე პრობლემა მოგვარებულია და გადაწყვეტილია, ეს არ არის ასე, შეიძლება ავტომობილმა გაიაროს ინსპექტირება, მაგრამ მას წლის განმავლობაში მაინც ჭირდება ხელშეშლება და დაწესება. უპასუხისმგებლო მოქალაქეების არსებობა. უბრალოდ ეს ინსპექტირება არის სახელმწიფოზე ერთ-ერთი ბერკეტი
რომ ასე თუ ისე შეამოწმოს ავტომობილი, თუმცა თვითონ ძორის პასუხისმგებლობა უნდა იყოს, რასაც ცნობიერების ამაღლება ჭირდება და ძალიან ბევრი კამპანია ამ მიმართულებით. ზოგადად საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლება კარგ შედეგს იძლევა ხოლმე ბევრ სხვადასხვა ინსტანციაში, თუმცა საგზაო მოძრაობას რაც შეეხება და ტრანსპორტს, აი აქ რატომღაც ცნობიერების ამაღლებაზე რამდენიც არ უნდა ვიმუშაოთ, რამდენიც არ უნდა ვიმსჯელოთ, მაინც არაფერი არ გვჩვენეს. იგივე ღვედის შემთხვევაში მაგალითად, სანამ არ შემო კანონმა სანამ არ დაგვავალდებულა ღვედის შეკრა, მანამდე კარგად ვიცით, რომ რამდენს საუბრობდით იმაზე, რომ ღვედი, მაგრამ კაცშვილი არ იკეთებდა. ხო, ეს არ უნდა იყოს იმაზე, რა ქვია, მე კეთილნებაზე არ უნდა იყოს, ხო? იმიტომ არსებობს სახელმწიფო კანონები, რომ ის პასუხისგებელია ჩვენს უსაფრთხოებაზე, რა ქვია, სუბთაერზე, კონსტიტუციაში წერია, საერთაშორის, რომ სუბთაერი უფლება უნდა და უნდა უზრუნველყოფილიყოს, ამის უზრუნველყოფას ქმნია ზუსტად კანონები და ამ კანონების ერთთამაში წესები ამ ტრანსპარენტულობას, რა ქვია, დღეს რა თავარი რა არის, რომ ჩვენ როცა ვსაუბრობთ საგზაო უსაფრთხოებაზე ზოგადად ტრანსპორტზე, აქ უამრავი ის არის, რა ქვია, სხვადასხვა სექტორი, ხო, ჯანდაცვა, ეკონომიკა, იქ რა ქვია, კერძო მეწარმეები, მაგრამ შენ უნდა შეგნა ისეთი გარე, რომ ყველასთვის ეს უნდა იყოს ერთიანი თამაშის წესი, მაგრამ ისეთი რომ ზომიერად კაცი, რომლის შესრულება ყველას უნდა მოეთხოვებოდეს და ეს უნდა იყოს გამჭვირვალე, ხო, მაგალითად მონაცემთა სისტემა რატო გვინდა ერთიანი? ეს აუცილებელია, რომ თუ გინდა კარგი გამართული ისა ტექნიკური სისტემა, ინსპექტირების სისტემა, ყველა მანქანა როცა შედის ცენტრში, უნდა ხდებოდეს ვიდეო გადაღება, ამის შენახვა ერთიან ცენტრში, ერთიან მონაცემთა ბაზაში და ყველა, რა ქვია, ის, რა ქვია, ცენტრი უნდა იყოს ვალდებული, გააზიაროს ეს ინფორმაცია აი ერთიან ბაზაში, რათა სხვებმა ძნახონ როგორ მოხდა შემოწმება, რომ არავითარი დარღვევები არ იყო. კანონში ეხა ეს გაწერილია, მაგალითად ხოლმე უნდა გაჩერდეს, არ უნდა შევიდეს, გადასცეს, ხო? მაგრამ არის იქ რაღაც რაკოლანები, რომელიც დასახვეწია და ამაზე ვსაუბრობ და ჩვენ შეკითხვაზე ჩვენთან იცით, რომ ეხა არჩევნები მოდის, ზოგადად საგზაო უსაფრთხოება და ტრანსპორტი ხშირად პოლიტიკურ ამინძია დამოკიდებული და ჩვენთან იცით, რომ არჩევნები ყოველ წელსაა და ისიც მინდა ვთქვა, რომ არჩევნების პერიოდში ამ თემებზე საუბარი არ არის, როგორ ვთქვა, მაინც და მაინც პოპულარული, იმიტომ რომ უნდა ისაუბრო, რა ქვია, გამართულ სისტემაზე, უნდა ისაუბრო რაღაც რეგულაციებს და ჩვენთან იმის გამო, რომ პოლიტიკოსების დიდი ნაწილი ცდილობენ მოიგონ გული და უფრო პოპულისტურ განცხადებებს აკეთებენ, ამას არიდებენ თავს. და ეს არადა ამის არიდება არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს იმათაც ეხება. როცა მაგაზე გავქაუ, ყველა სარგები, ყველა სისტემის ნაწილია და ხარჩევნები მომავალსაც გვექნება ჩვენ, ხო? მაშინ და ამიტომა ეს მნიშვნელოვანი, რომ ჩვენასაც ვაკეთებთ, რომ ეს თემები უნდა იყოს და თქვენ გაშუქებას მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არ არის თემა თავისთვის, რომ საგზაო რაღაც ადამიანი თუ გადაადგილდება ფეხიდან ავტომობილისა მონაწილე, ხომ? ეს ჩვენ ცხოვრებასაც ეხება. თუ არ არის უსაფრთხო ქუჩა, ბავშვი ვერ იქნება, ქუჩაც ვერ იქნება ჯამთელი, ბავშვი ვერ წავა სკოლაში, ხო ესეა? რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება უსაფრთხო გარემო და კეთილსინდისიერი მძღოლები. მე კი გეთანხმებით მთავარია საზოგადოების დიდი მასები დაგეთანხმოთ. ტელევიზიაში და მადლობა უთხრა, რომ ასე აქტიურად აშუქებს, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია მართლა, რომ ამ თემის გაშუქება მიუხედავად იმისა, რამდენი გამოწვევა, რამდენ პრობლემებზე საუბრობთ, მაგრამ ესაა რეალური პრობლემები, რაც ყოველდღურად გვაქვს ეხება, იმიტომ ყოველდღურად ყველა გადაავადგილდებით. აი ცნობიერების ამაღლებას რაც შეეხება, ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ ასევე, იმიტომ რომ ყოველ კვირას ჩვენთან მოდიხართ და აი ამ საკითხზე ასე აქტიურად მუშაობთ. რამეს ხომ არ დაამატებდით და მერე დაგემშვიდობებით, რადგან დავამატებ იმას, რომ ჩვენი ორგანიზაცია ჩვენ ისევ გავაგზელებთ, რა თქმა უნდა, ამ პრობლემის ასე ვთქვათ მონიტორინგზე მუშაობას და როგორც კი უახლეს შედეგები გვექნება, აუცილებლად ისევ გავაცნოთ, გავაცნოთ მაყურებელს ჩვენ ტელევიზიის საშუალებით. და გელოდებით ახალი ამბები შემდეგ სამშაბათს ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ. ჩვენი სტუმრები გახდნენ ფონდის პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის დირექტორი ირაკლი ზორია და გაეროს ექსპერტი ტრანსპორტისა და საგზაო უსაფრთხოების საკითხებზე გელა კვაშილავა. დიდი მადლობა, ბატონო.